გამარჯობა, მე ვარ რობერტო მავანი, მე ვიმყოფები რესტორნების ქუჩაზე, გეცნოთ ალბათ დიღომში და სად უნდა მიაგნო ძუძუს თუ არა დიღმის ტრასაზე რესტორნებში რა. ყველაფერი, ყველაფერი, მაგრამ აი ეს ვინა? და ესეც კავის ჩელს პრიზ. ნოდარ ქუთათელაძე, ესე იგი მაგას ჩაუტარებია პირველად საქართველოში 2000 წელს ნისბებია. ეს არის ივანე ქართროზაიკოსია და არც დანიჭერი ადამიანი. როზაიკოს. ხო, როზაიკოსი უნდა აფასებდეს ძუძუს, აბა. თეო იცი ხო ალბათ შენ? თეო? ქუთაისელი გოგონა რომ არის. თავისი გადაცემა რო აქვს. თეო ჩეჩელაშვილი. ა თეო ჩეჩელაშვილი ყველა მე მგონი საქართველოს ყველაზე დიდი. მე მეგონა თეო ხო ყველაზე დიდი მკერდი მე მეგრე. მე ნახები საზოგადოება. რაი მაწონი რომ იკეთებს ყვითელს რა აი ნახდი სოფლის სა. ნამირეკეს დასამატებელიაო და დასამატებელი ხო არა გა. უი როგორ დაშვებულა გა. დავაფიცები. არა. რო დავიგინო. სილიკონ კონტროლ. ეს სილიკონები მაგიდაზე დააწყეთ და ისე წავა. ხოლე ძიგი და ფაქტორი რომ აბა. შენ გაიარე არაფერი არა. არის? არა, ეს ოპერატორი ნახე რა დღეშია. გამოდი ბიჭო. ასევე ძალიან ბევრი ესენი არა ძუძუების დამფუძნებელი. დიდი მადლობა. ამათ რო უყურებ ის ფილმი მახსენდება. აბავინ მე მოგეკაროს. თავში ჩავსებ კომბას ყველას. ორგანიზაცია ქართული განათლება. მოდი ჩემთან მეც შეგაფასო. ეშიანი ლამაზი. უეჭველი ლამაზი. ნინო აიქიცაც. უბრალოდ ისეთ რა ლამაზია. აი ზან ფად გაწვია ქალბატონი. ჩი ფაიდესტიური რა აგვედის უნდა ნინოს. ოპერატორი გამიგიჟდა. ოპერატორი გამიგიჟა. დაკნას პატარა ბიჭია. მე მგონი ამ კონკურსს უნდა ერქვას მის შემოსაცმელი. ორი? აი ძალიან კაცრი არის ორი რაცია. რა? ეკადემია დიდი კაცრაო დრამატერიაა ეს. ოი, ოი! გაეცალეთ. გაეცალეთ. ეს თუ დაგორდა დალეწავს ყველაფერს. არა, ეს ამას დაყენება ხო უნდა, ჭამა ხო უნდა, ფული უნდა რა. უი, ძუძუები, ვიცხავ, ძუძუები, უი. Ha ha ha!